ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი თბილისშია ლილიან მორიპასკე დღეს სოფელ ოძისში საოკუპაციო ხაზთან ჩავიდა და იქ მოისმინა ინფორმაცია საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან მომდინარე საფრთხეებზე. მანამდე კი მაღალი რანგის სტუმარი წეროვანში დევნილთა დასახლებაში იმყოფებოდა. ლილიან მორიპასკე ხვალ პარლამენტში სიტყვით გამოვა საზეიმოს ხდომა საქართველოს ევროსაბჭოში გაწევრიანების 20 წლის იუბილეს ეძღვნება. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ხვალ საქართველოს პრემიერს და ქვეყნის პრეზიდენტს შეხვდება. დღეს კი ის პარლამენტის თავმჯდომარემ მიიღო. გაიმართა ერთობლივი ბრიფინგიც. სოფო ბერიძე გაგვეცნობს ახლა პირდაპირ ეთერში ამ მნიშვნელოვანი ვიზიტის დეტალებს. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტისგან მოვისმინეთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტისადმი მხარდამჭერი განცხადება, ასევე ის, რომ ევროსაბჭო გააგრძელებს გზების ძიებას საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების პრობლემის მოსაგვარებლად. მართლმსაჯულების რეფორმა და ბრძოლა კორუფციის წინააღმდეგ ეს არასრული ჩამონათვალია იმ თემებისა, რაზეც ევროპელმა კანონმდებელმა ქართველ კანონმდებლებთან ერთად გამართულ შეხვედრაზე იმსჯელა. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ევროსაბჭოსთან თანამშრომლობა და ის, რომ ორივე მხარე გამოხატავს მზაობას იმისთვის, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს გაცილებით დატვირთული სამუშაო დღე აქვს უკვე ხვალ. ის დილიდან შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, ამის შემდეგ კიდევ ერთხელ მივა პარლამენტში და საქართველოს უმაღლესი თანამდებობის პირებთან ერთად საზეიმო სესიაზე სიტყვით გამოვა. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ცერემონიული ვიზიტის პირველი დღე ნახეთ სიუჟეტში. ოკუპირებული ცხინვალიდან მომდინარე საფრთხეებზე ინფორმაცია ლილიან მორიპასკიემ სოფელ ოძისში საოკუპაციო ხაზთან მოისმინა. ადმინისტრაციულ საზღვართან ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი ვიზიტის პირველივე დღეს ჩავიდა. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსანმა ევროპელ სტუმარს იმ პრობლემების შესახებ უამბო, რასაც საქართველოს მოქალაქეები მავთულ ხლართების გამო ყოველდღიურად აწყდებიან. ლილიან მორიპასკიე სოფელ წეროვანში დევნილთა დასახლებაშიც იმყოფებოდა. ყურადღება გამახვილდა იმ საფრთხეებსა და გამოწვევებზე, რომლებიც მომდინარეობენ ოკუპირებული რეგიონიდან. ასევე აქცენტი გაკეთდა იმ პრობლემებზე, რომლებსაც ყოველდღიურ რეჟიმში აწყდება ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობა უკანონოდ აღმართული ეგრეთ წოდებული მავთულხლართების, ღობეებისა და სხვა ხელოვნური ბარიერების გამო. ზოგადად მსგავსი ტიპის ვიზიტები არის უაღრესად მნიშვნელოვანი, ვინაიდან მაღალი რანგის სტუმრებს აქვთ საშუალება საკუთარი თვალით ნახონ და ადგილზე პირადად გაეცნონ ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმართულებით არსებულ პრობლემატიკას. დაინტერესდა პრეზიდენტი დევნილთა უფლებრივი მდგომარეობით, თუ რას აკეთებს სახელმწიფო, ვიდრე ის დევნილები დაბრუნდებიან თავიანთ სახლებში, როგორი არის პროგრამები, როგორც განსახლების, ასევე დასაქმებასთან მიმართებაში. ჩვენ გავაცანით სწორედ ის პროგრამები, რაც სახელმწიფოს გააჩნია იმისათვის, რომ დევნილები ღირსეულად ცხოვრობდნენ, ვიდრე დაბრუნდებიან თავიანთ სახლებში. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო პარლამენტის თავმჯდომარესთან აუდიენციაზე. ირაკლი კობახიძესთან ერთად გამართულ ბრიფინგზე ლილიან მორიპასკიემ თქვა, რომ ევროსაბჭო სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში კონფლიქტის მოსაგვარებლად შესაბამისი გზების ძიებას გააგრძელებს. ევროპელი მაღალჩინოსანი საქართველოსა და ევროსაბჭოს შორის თანამშრომლობის 20 წლის თავზე აცხადებს, რომ ქვეყანამ დემოკრატიული რეფორმების განმტკიცების კუთხით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. ევროპის საბჭოს როლი გასული 20 წლის განმავლობაში ქართული დემოკრატიის გაძლიერებაში არის ნამდვილად ფასდაუდებელი. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება ევროპის საბჭოსთან თანამშრომლობით, კონკრეტულად საპარლამენტო ასამბლეასთან თანამშრომლობის და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ამ თანამშრომლობაში აქვს ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი ჩვენი დემოკრატიის კონსოლიდაციაში, სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპის გამტკიცებაში და ასევე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ის როლი, რომელსაც ასრულებს ევროპის საბჭო და საპარლამენტო ასამბლეა ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის კუთხით. მე მინდა პარლამენტის სახელით კიდევ ერთხელ გადავხადო მადლობა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას, ასამბლეის პრეზიდენტს წლების მანძილზე საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერისთვის. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი мотивация, ეს გვაძლევს мотивაციას იმისა, რომ შემდგომშიც აქტიურად განმოგრძოთ იმ რეფორმების განხორციელება, რომელიც გააძლიერებს ჩვენს დემოკრატიას და გააძლიერებს ჩვენს სახელმწიფოს.
წლების მანძილზე საქართველოსთვის გაწეული მხარდაჭერისთვის ევროპელ სტუმარს მადლობა მთავარმა მასპინძელმა გადაუხადა. პარლამენტის თავმჯდომარის მიაჩნია, რომ საქართველოში დემოკრატიის გაძლიერებისა და სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპების განმტკიცებაში ევროსაბჭოს წვლილი ფასდაუდებელია. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ეს არის მოტივაცია მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელებისთვის. ჯერა რომ ვიზიტის შესანიშნავი შესაძლებლობაა საპარლამენტო ასამბლეისა და საქართველოს შესანიშნავი ურთიერთობების შესაფასებლად და თანამშრომლობის კიდევ უფრო გასამტკიცებლად. მოგეხსენებათ, რომ წელს საქართველო აღნიშნავს საპარლამენტო ასამბლეისა და ევროსაბჭოში გაწევრიანების 20 წლის თავს. მთელი ამ ხნის განმავლობაში საქართველომ აჩვენა ჭეშმარიტი ევროპული მისწრაფება და მიაღწია თვალსაჩინო პროგრესს დემოკრატიული რეფორმების კუთხით. ეს რეფორმები საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლებისა და ექსპერტების ერთობლივი ძალისხმევის შედეგია, რაშიც ასევე დიდია ევროსაბჭოს წვლილი. მიამაყება, რომ ევროსაბჭოს ისეთი სტრუქტურები, როგორიცაა ვენეციის კომისია, ადამიანის უფლებების კომისრები და ასევე ჩვენი ასამბლეა ყოველთვის ასოცირებულნი იყვნენ უმნიშვნელოვანეს რეფორმებთან. შეხვედრაზე ჩვენ განვიხილეთ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, მათ შორის მართლმსაჯულების რეფორმა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა. ასევე შევეხეთ საპარლამენტო ზედამხედველობის თემასაც. ასამბლეა მზადაა კვლავ გააგრძელოს საქართველოს ხელისუფლების მხარდაჭერა საშინაო რეფორმებში და ასევე მის წინაშე არსებული გამოწვევების კუთხით სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის რეგიონებში. ამ კონტექსტში ასამბლეა სრულ მხარდაჭერას უცხადებს საქართველოს სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. სტუმრის ოფიციალურ დღესწესრიგში ჩანიშნული არ არის ცალკე შეხვედრა ოპოზიციასთან. ვიცე-სპიკერმა განმარტა, რომ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის ვიზიტი ცერემონიულ ხასიათს ატარებს და მან მხოლოდ უმაღლესი თანამდებობის პირებთან აუდიენციის სურვილი გამოთქვა. ოპოზიციას ლილიან მორი-პასკიესთან შეხვედრის საშუალება დღეს არაფორმალურ გარემოში ვახშამზე ექნება. ევროპულ საქართველოს მასთან სასაუბრო თემები განსაზღვრული აქვს. იგი საქმის კურსია, თუ რა საკითხებია დღეს მწვავედ საქართველოს შიდა პოლიტიკურ დღესასწაულში და მან ეს საკითხები ახსენა კიდეც, კერძოდ რა თქმა უნდა სასამართლოს საკითხი და უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა დანიშვნის საკითხი. მთლიანად ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან აქტუალურია ის დისკუსია, რაც წარმოებს სტრასბურგში, კერძოდ რუსეთის დელეგაციის შესაძლო დაბრუნების შესახებ. ჩვენ როდესაც გეგმავდით ამ ვიზიტს, სტუმარმა გამოთქვა სურვილი მხოლოდ უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებთან შეხვედრისა. არ გამოუხატავს სურვილი არც ცალკე ოპოზიციურ პარტიებთან, ან არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ან სხვებთან შეხვედრის, იმიტომ რომ ვიზიტი არის ცერემონიული ხასიათის, ეძღვნება გაწევრიანების 20 წლის თავს და შესაბამისად პრეზიდენტი ხვდება მხოლოდ უმაღლესი რანგის თანამდებობის პირებს, სიტყვით გამოდის სესიაზე და ამით ასრულებს ვიზიტს. შესაბამისად, ის არ არის ჩამოსული აქ ადგილობრივი პოლიტიკური ვითარების საკვლევად და საძიებლად. ცერემონიული ვიზიტის მთავარი ღონისძიება ხვალ შედგება პარლამენტში საქართველოს ევროპის საბჭოში გაწევრიანების 20 წლის იუბილესადმი მიძღვნილი სხდომა გაიმართება, სადაც ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის სიტყვით გამოვა. მანამდე სტუმარს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი უმასპინძლებენ.